Me pensioneri calivar samsakhurs ver povlob, visundeboar, me chem yasakis adamiani, samsakhurshi visunda. Khoda, amiton dasakmeguli viqari, gadavdiodi 5-6 suliani ojakhi mqavs, me patimari mqavs, avantqobi shvili shvili mqavs, romelsats qoveldghurat tsamali da ekhimi chirdeba. Es qvelaperi chemi pensis tavze gadadis. Me virchino tavi tu mteli ojakhi varchino. 3 martis akhebi chven gzaze sazvari aghar gadavilakhavs. Ჩაკეტილი ეს დაზოგილი ფულები ჩვენ არ გქონდა ჩვენ ვართ ჩვენი სახელმწიფოს ამარა დარჩენილი ჩვენ მადლობას ვუხდით რომ ჩვენ კომუნალური გადასახადები გადაგვიხადა მაგრამ ეს ამოიწურა შულო ამ თვიდან ჩვენ არანაირი საშუალება არ აგვაქვს რომ ჩვენ კომუნალური გადასახადები გადავიხადოთ გასაც გამოგვითიშავენ სინატრესაც გამოგვითიშავენ წყალსაც გაგვითიშავენ და რით ვიარსებოთ საარსებო წყარო ოჯახში ჩემს მეტი არავის არ შემოქონდა და არ მქონდა რით ვარჩინო ოჯახი რით დავაკმაყოფილო საჭმელ ფულს გადავდიოდი და ყოველდღურად საქმდებოდი იქა ჩემი ვიცოდი მე სად უნდა მივსულიყავი რომელ სასადილოში რომელ ლოკანტაში და ყოველდღურად ჩემ თავს მე ვაძლევდი საშუალებას რომ ოჯახში ლუკმაკური შემომეტანა ეს ჩვენ ამოგვეწურა ჩვენ დაზოგილი არ აქვს თითოეულ ჩვენთაგან საქა ვისაც ხედავ თქვენ მონაცემები ერთი წუთის საქმეა ვის აქვს დაზოგილი რომ 4 თვე 5 თვე 1 წელი გავჩერდეთ და თავი მირჩინოთ ამიტომ ჩვენი მოთხოვნა არის სახელმწიფომ ჩვენი რაც ხაფეზები გვაქვს რაც გაჭირება გვაქვს გულთან მიტანოს უსასყარი არ იხსნება და ვერ ვასაქმებენ ყოველდღურად დაგვეხმა რომ მინიმალური რომ საჭმელი მაინც ვიყიდოთ და ოჯახში შევიტანოთ რომ ოჯახები გადავარჩინოთ ძალიან ცუდათა ხეს მე საჭმელი არ მიჭამია შვილო შაქრიანი დიაბეტიანი მეორე ჯგუფის ინვალიდი ვარ მაგრამ ეს იმას კი ანიშნავს მაინ და მაინ ოთხა ფოთხით უნდა გავიარო და მაშინ უნდა მიხდენ რომ ქვეყანა იქცება წამალი მჭირდება რით ვარჩინო ეს ოჯახი ამდენი ხნის ენერგია დაზოგილი ამდენი წლების ნამუშევარი წყალში უნდა ჩამეტვაროს და ოჯახი უნდა დაღუპო მას მითხრან გამეცენ პასუხი როდის დაგვადგება საშველი ანხა რომ ჩვენ საარსებო წყარო ვიშოვო რაიმე და ოჯახები ვარჩინო აი ეს არის ჩვენი მოთხოვნა ჩვენ აგენტთან არ აგვაქვს საქმე ესენი კარგად აყოფნოთ მერთვა მაგრამ ჩვენ გომარობაში უნდა შევიდნენ და გაითვალისწინონ რომ ჩვენ ძალიან უკიდურეს გომარობაში ხავეგან ანუ განაცხადი თუ გააკეთეთ 300 ლარიანი განაცხადზე რაც ტელევიზორში ჩვენ ტელევიზორს უჩქეთდა ჩვენ პრემიერ მინისტრის გამონათქვამს გუსმენ აი პრემიერმა გამოთქვა რომ პირველი რიცხვიდან უნდა ყოფილიყო აღრიცხვა 15 რიცხვის ივლისის ჩათვლით მაგრამ ჩვენ მივედით იქიდან იმ ხელა რიგია ვერ მიხვალს სიახლოვეს დღეს მაგალითად გაგვიცხადეს რომ ამოიწურა რეგისტრაცია და აღარ იქნება არა გაგრძელდა 15 გაგრძელდეს რა თქმა უნდა დაგვეხმარონ მთავრობამ დაგვეხმარონ ამისი რესურსები აქვს ამისი საშუალება აქვს და გაითვალისწინონ ჩვენი გაჭირება ჩვენ არ ვითხოვ ჩაგვაცვან დაგვახურონ საჭმელი ოჯახის საარსებო მინისტრული მოგწენ და დაგვეხმარონ რომ ოჯახები გავიყვანოთ როგორმე ამ ვირუსია თუ რაღაცა არის გადავიაროთ ეს ამას ვითხოვთ ჩვენ თუ ეს არ გაიხსნება ამაზე ხომ ჭიდი არ მოგვიჭრია ჩვენ რაღაცა აქ უნდა მოგწენ სახელმწიფომ რაღაცაში უნდა დაგვეხმარონ ეს გვინდა ჩვენ ჩვენი გასაჭირი რომ ვიარსებოთ რაღაც მეტი რა აქ რაიმე ცუდი არის ამას ვიქნებთ ჩვენ ამისთვის ვართ ყველა შეკრებილი აკადემიაში